კავშირში გაერთიანება და იმ გზის გაგრძელება, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობამ აირჩია, არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი, მინდა გითხრათ. ჩვენ წლის დასაწყისში გავაგზავნეთ მოთხოვნა, რომ ასე რომ ვთქვათ, ჩვენი სამინისტრო გაწევრიანდეს ევროპულ გაერთიანებაში, ენერგეტიკულ გაერთიანებაში. ეს ჩვენთვის არის პრინციპული და მნიშვნელოვანი, კიდე უფრო დაგვაახლოებს ქვეყანას, როგორც ქვეყანას ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ამ გაერთიანებაში გაწევრიანება ჩვენ საშუალებას გვაძლევს, ასე რომ ვთქვათ, კანონმდებლობის კუთხით დავარეგულიროთ არსებული სიტუაცია, ტარიფების კუთხით.